ჰინქტარი რგნაცილი ინჯო. 5 წელია სოფელი ხალხზე განდაიცალა. მხოლოდ ჩვენ დავჭით. ზოგადად ხალხმა აქედან წასვლა 20 წლის წინ დაიწყო. ისე ჩვენ აქ ბედნიერები არასდროს ყოფილვართ. მაშინ როცა აქ ხალხი ცხოვრობდა, ერთმანეთის ოჯახებში მიმოსვლა ჰქონდა. მხოლოდ ეს დრო იყო ჩვენთვის ყველაზე ბედნიერი. ხალხის წასვლასთან ერთად ბედნიერების დროც დასრულდა. ქარი ამოვარდება და ჩვენთან გზები იკეტება ხოლმე. ამ დროს დამხმარე არავინ მყავს. თვითმართველობაც არ გვპატრონობს. სახლში რომ ავადმყოფი გვყავდეს და დახმარება გვჭირდებოდეს, ვერსად წავიყვანთ. სახლში გარდაიცვლება.